საქართველოში გიორგობის დღესასწაულს უკვე წლებია წელიწადში ორჯერ აღნიშნავენ. 23 ნოემბერს წმინდანის ბორბალზე წამების დღე აღინიშნება, რომელიც გადმოცემით წმინდა ნინოს დაუდგენია დღესასწაულად. ხოლო 6 მაისს კი ქართველი მართლმადიდებლები წმინდა გიორგის წმინდანად შერაცხვის დღეს ეიმობენ. ამ დღეს ყველა მოქმედ ტაძარში ღვთისმსახურება აღევლინება. 6 მაისს საზეიმო წირვა-ლოცვა ტყიბულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში ჩატარდა. ღვთისმსახურება აქ მამა გაბრიელმა აღავლინა. წმინდა გიორგის მეოხება წინაშე ღვთისა არ მოკლებოდეს ყველა მართლმადიდებელ ქრისტიან ჩვენს ერთ ჩვენს ქვეყანას თეს მართლმადიდებელ სამყაროს და მეოხებითა წმინდა გიორგისათა განკითებული, გაძლიერებული, გაერთიანებული ვენახოს ჩვენი ერი, ჩვენი ქვეყანა, როგორც პირველ რიგში სულიერად გაძლიერებული და შემდეგ ხორციელად გაძლიერებული, ერთობით შემდეგ რომ შემოქმედი ღმერთი პარალელურად ვადიდოთ ერთად უკუმიტი უკუმისამდე. მინდა მოგილოცოთ ყველას გიორგობის წმინდა დიდი დღესასწაული, წმინდა გიორგის მადლის შეგეძეოდეთ, მრავალს დაგასწროთ, გაგახაროთ უფალმა ღმერთმა თქვენ და სულიად საქართველოს დაუცოს და მრავალს დაუცოს უფალმა ღმერთმა. დიდმოწამე საქართველოს განსაკუთრებული მფარველია, ამიტომ იგი სამართლიანად ითვლება ყველა ქართველი ქრისტიანის მეოხად. ბევრ ევროპულ ქვეყანაში საქართველოს წმინდა გიორგის სახელის მიხედვით გეორგიას ეძახიან. ჩვენთან კი ეკლესიების უმეტესი ნაწილი კი ქვეყნის სხვადასხვა კუთხეში წმინდანის სახელზეა აგებული. წმინდა გიორგის სახელზე იმერეთშიც უამრავი სალოცავია აშენებული. 6 მაისს დიდმოწამის დღესასწაულზე გოგნის სალოცავზე ყოველწლიურად ბევრი ადამიანი მიდის. ისინი საკუთარი აღთქმის შესასრულებლად ფეხით რამდენიმე კილომეტრს გადიან. ტრადიცია არც წელს დაირღვა, სასიარულოდ არც თუ ისე სახარბიელო გზის მიუხედავად მლოცველები გოგნის წმინდა გიორგის სახელობის სალოცავზე მაინც ავიდნენ. განწყობაც საზეიმო იყო. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს, მთელ საქართველოს შეეწიოს წმინდა გიორგის მადლი და ძალი. ხშირად მოდიან ხოლმე აქ და ძალიან მომწონს საქაურობა. აქ ასევე არის სასწაულმოქმედი ტაძარი, სადაც ყველა სუნდარი შევიდეს ჭიგნით და ილოცავს. თითქმის ყოველ წელიწადს დავდივარ. გილოცავ ყველას გიორგობის წმინდა დღესასწაულს, ფარავდეს უფალი და სულ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და სიხარულს უსურვებ ყველას. ჩვენ ვართ სოფელ გოდოგნიდან. ყველას მთელ საქართველოს ულოცავ წმინდა გიორგის დღესასწაულს, მერცხლა ყველა ჯანმრთელი და სასახლე და კარგად. ამ დღეს პატარა ტაძარში სალოცავად საქართველოს თითქმის ყველა კუთხიდან ჩამოდიან. შეთქმული ცხვრისა და ფრთოსანი შესაწირად ამინდის განურჩევლად მაინც მიდიან და სანთლებს ანთებენ. გოგნის წმინდა გიორგის სალოცავზე მლოცველთა რიცხვი გასული წლების მსგავსად წელსაც ბევრი იყო. მათ შორის იყვნენ ისეთებიც, ვინც ამ წმინდა ადგილზე პირველად იყვნენ. სიმართლე რომ გითხრათ, პირველად ავა და ძალიან მომეწონა ეს ყველაფერი და მიმედია სულ ვიარც ჩემი ოჯახით. მიულოცოთ სრულიად საქართველოს, მე მინდა მიულოცოთ სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქს, სხვა აფხაზეთის მიტროპოლიტსა და მცხეთა თბილისისა და სხვა აფხაზეთის მიტროპოლიტს დიდ მეუფეს მამაის ჩვენს ილიას და ჩვენს მამას და მე მინდა ტყიბულისა და თერჯოლის მიტროპოლიტ მეუფე გიორგის მიულოცოთ დღევანდელი დღე, ვინაიდან მის მღვდელმთავრობაში მოხდა ეს დიდი სასწაული, ეს დიდი მადლი, რომელიც აქ დიდი წყინვალე ვარსკვლავით ტაძარი შენდება, სამეფო გვირგვინივით ადგას მთელ იმერეთს. დღესასწაულზე მიმავალთ ამ დღეს შესაძლებლობა ჰქონდათ ქართული ხელნაკეთი ხატები, ჯვრები და ფსალმუნები შეეძინათ. გზის თითქმის მთელ პერიმეტრზე საეკლესიო ნამუშევრები იყო გამოფენილი. ყველაზე მეტი რაოდენობით დღესასწაულზე წმინდა გიორგის ხატი გაიყიდა.